ეხლა მე ავდივარ ადგილზე, სადაც ეს ადგილი გამოჩნდა ჩემ ცხოვრებაში იმ დროს, როდესაც ძალიან მიჭირდა, მქონდა ჯანმრთელობის პრობლემები და უფალმა გამომიგზავნა ეს ადგილი. ვერ ვმკლავდებოდი შვილებს, მათ სკოლას, სხვადასხვა პრობლემების გამო და აი ეს ადგილი საოცარი სავანე ბათუმის შუაგულში, პატარა 64 გამომიგზავნა აი ამ რთულ დროს. ეს არის წმინდა მატათა მოციქულის სახელობის გიმნაზია, სადაც სწავლობენ ჩემი შვილები და ეს არის სავანე, ეს არის დედათა მონასტერი და პლუს აკადემია, სახელოვნებო აკადემია, მომავალში იქნება სახელოვნებო აკადემია, სახელოვნებო, ხო? სწორად ვიტყვი. შით ვერ შევალე ხლა. აქ განისვენებს წმინდა სევერიანე. შეგიძლიათ ამოხვიდეთ, გაგიღებენ კარებს და შეგიშვებენ. და ბათუმში ვარ დაბადებული, გაზრდილი. მაგრამ ამ ადგილის შესახებ არ ვიცოდი, გავიგე სულ რამოდენიმე წლის უკან. გაგონილი მქონდა, მაგრამ თქვათ ესე კარგად არ ვიცოდი აქაურობის შესახებ და მადლობა მეუფე დიმიტრის, დედა სიდონიას, აი ამ საოცარი ადგილისთვის. ეხლა ვდივარ მშობელთა კრება არის ლაზარესი და ავდივარ აი აქ. გადავამატო, არ ვიცი. ყველა დეტალს ვერ ვიღებ, ხოთა შორის პირველ არხზე საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე ამასთანავ სიუჟეტიც კი გაკეთდა, შეგიძლიათ მოიძიოთ, იქნება სოციალურ გზაში, ვინც დაინტერესდებით, მე გამოგიგზავნით, აი ამ ადგილის შესახებ ცვლათა ინტერვიუ გაკეთებული. აი ეს ყველაფერი არის დედაოს მიერ შექმნილი, დედა სიდონიას მიერ შექმნილი, აი ეს ყველაფერი, ეს საოცარი ადგილი. არ ვიცი, სამწუხაროდ ჩემი შვილები მინდა ვაღიარო, რომ ვერ აფასებენ ყველაფერს, რაც მათ თავს ხდება. მაგრამ იმედია გავაწლები და მიხვდებიან თუ სად სწავლობდნენ ნამდვილად. აი, გადმოსახედსაც გაჩვენებთ, რა გადმოსახედია. ეს არის ფერიაში, ეს ადგილი არის ფერიაში. შეხედეთ, სხვა ჩანს ხელის გულზე. ეხლა აი არ ვიცი. აქ სწავლა ჩემი შვილებისთვის არის უფასო. მე ვარ მრავალშვილიანი დედა. აქ სწავლობენ სოციალურად დაუცველი ოჯახების შვილები, მრავალშვილიანი ოჯახების შვილები. და არის სულიად უფასო. მარტო სწავლა კი არა, სწავლა. აქვე სწავლობენ, ამზადებენ გაკვეთილებს. კვებაზე აღარაფერს ვიტყვი, ანუ ბავშვები მოდიან, უკვე არაფერი აღარ ჭირდებათ სახლში რომ მოდიან. მადლობა უფალს ამ ყველაფრისთვის, ამ დიდი წყალობისთვის, რაც ჩემ თავს ტრიალებს. მადლობა უფალს. მეც ვერ ვაფასებ, მე მგონი სათანადოდ.